ვეცნობით რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან გამოყოფილი სახსრების ხარჯვას ინფრასტრუქტურის მიმართულებით, გზა და წყლის მიმართულებით. უნდა აღინიშნოს, რომ წელს 3 მილიონ ლარზე მეტი არის მხოლოდ ამ მიმართულებით ამ ფონდიდან გამოყოფილი ყვარელისათვის, ეს არის დაახლოებით 1,300,000 ლარით მეტი ვიდრე ეს წინა წელს იყო. შესაბამისად, 8 დიდ სოფელში წესრიგდება წყალმომარაგების პრობლემა. სამი სახის პრობლემების გადაჭრას ემსახურება რეგიონული განვითარების სამინისტროდან გამოყოფილი თანხებიდან დაწყებული პროექტები. ეს არის საავტომობილო გზები, სასმელი წყლების ქსელების რეაბილიტაცია და ნაპირსამაგრის სამუშაოები. ამჟამად უკვე თითქმის ყველა პროექტი დაწყებულია, სამუშაო პროცესი მიმდინარეობს და დარწმუნებული ვართ, რომ შედეგიც კარგი იქნება, მოსახლეობა კმაყოფილია. პრობლემები იყო დიდი ძალიან, აი ამოსვლა რომ უნდოდა, ან წაღება გვინდოდა, ყურძენი იყო თუ რამე, ძალიან ერიდებოდა ხალხი, რომ საშინელი გზა იყო. დაახლოებით ეს ამბავი გვქონდა ერთი 30 წლის განმავლობაში და ეხლა გადაგვიწყდა პრობლემა და ძალიან მადლობლები ვართ.